საღამო მშვიდობის პირდაპირ ეთერშია ახალი ამბების გამოშვებამე ჟურნალისტი ანა ნოშათირიშვილი ვარ. თელავის მე-17 საოლქო საარჩევნო კომისიაში უბნების ხელახალი გადათვლის პროცესს ნაციონალურმა მოძრაობამ უნდობლობა გამოუცხადა და პროტესტის ნიშნად კომისიის საქმიანობაში მონაწილეობაზე უარი თქვა. საოლქო კომისიაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის გიორგი შანყულაშვილის განმარტებით ცესკოს დავალებით საოლქომ ლოტოტრონის შედეგად 6-დან ის 2 უბანი გამოავლინა, სადაც კენჭისყრის დღეს კამერების ჩანაწერებში გარკვეული ხარვეზები ფიქსირდებოდა. ხელახალი გადათვლის შედეგად პირველადი მონაცემების უტყუარობა კომისიის უმრავლესობამ დაადასტურა. დღევანდელ სხდომაზე არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ დაწერილი საჩივარიც განიხილეს, რომელიც ბათილად ცნობილი ბიულეტენის საკითხს ეხებოდა და ამ ნაწილშიც კომისიამ საუბნო საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება უცვლელი დატოვა. Როგორი ეპიდვითარებაა კახეთის რეგიონში დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის კახეთის რეგიონული განყოფილების უფროსის ნელი ხიზანიშვილის განცხადებით, მიმდინარე კვირაში ინფიცირების 1000 ერთეულით ნაკლები შემთხვევა ფიქსირდება, რაც ხიზანიშვილის თქმით ეპიდვითარების სტაბილიზაციას ნიშნავს. დღეის მდგომარეობით კლინიკებში პაციენტთა მიმართვიანობის მაღალი აქტივობა შეინიშნება და ლეტალობის მაჩვენებელიც უცვლელი რჩება. Ეპიდემიური სიტუაცია კახეთში შედარებით დასტაბილურდა, რაც გამოიხატება იმაში, რომ მიმდინარე კვირას ჰქონდა დაახლოებით 1000 ერთეულით ნაკლები დადებითი დადასტურებული შემთხვევა COVID-19-ის, ვიდრე წინა კვირაში იყო. მცირედ, მაგრამ მაინც შემცირებულია დადებითობის მაჩვენებელიც. Ну, კვლავ მაღალია ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი და ფაქტურად თითქმის უცვლელი ლეტალობის მაჩვენებელი. წინა კვირაში ჩატარდა, იცით, მთელ საქართველოში ეგრეთ წოდებული COVID მარათონი, რომელშიც შერჩეული იყო გარკვეული სოფლები. ამ სოფლებში ჩატარდა აცრები, მოსახლეობასთან იყო აქტიური შეხვედრები, მათ შორის აკარდაკარო შეხვედრები და რაღაც გარკვეული ნაწილი მოსახლეობის აიცრა და ჩატარდა სულ 486 აცრა. პროექტ თბილისი წიგნის მსოფლიო დედაქალაქის ფარგლებში სტუდენტებისთვის ლიტერატურული კონკურსი მიმდინარეობს, სადაც მათ საშუალება აქვთ მხატვრული წერისა და საგამომცემლო საქმიანობის შესახებ სემინარებს დაესწრონ. საქართველოს მასშტაბით კონკურსში მონაწილეობის სურვილი 500 სტუდენტმა განაცხადის საშუალებით დააფიქსირა, თუმცა ფინალში 15 საუკეთესო ნაშრომის ავტორი გადავიდა. თბილისის წიგნის მსოფლიო დედაქალაქის პროექტებს შორის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ისეთ პროექტებს, რომელშიც მონაწილეობენ ახალგაზრდები სტუდენტები, ვინაიდან ესენი არიან ჩვენი მომავალი თაობა და მათში ძალისხმევის ჩადება ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია და შესაბამისად შედეგის მიღება გრძელვადიან პერსპექტივაში. სწავლობენ მხატვრულ წერას, გამომცემლობებთან მუშაობის პრინციპს და სხვა საჭირო და საინტერესო საკითხებს, რომელიც მათ დაეხმარებათ თავიანთ პროფესიულ განვითარებაში, შეიძლება მათში აღმოვაჩინოთ ახალი მწერლები ან საგამომცემლო სფეროს ახალი თანამშრომლები. ეს დღეები ჩვენთვისაც, გამომცემლებისთვის და ავტორებისთვისაც საინტერესოა. ახალი თაობის ავტორებთან, დებიუტანტებთან ურთიერთობა, რას კითხულობენ ისინი, რა შენიშვნები აქვთ. ერთი სიტყვით, გაცვლა იმ აზრების და გამოცდილების, რომელიც დამწყებ დებიუტანტ ავტორებს აქვს და უკვე ცნობილ მწერლებს და ქართულ სალიტერატურო სივრცეში, სამწერლო ცხოვრებაში ცნობილ გამომცემლებს, ის ვინც წიგნის საქმეს ემსახურება და ვფიქრობ ეს პროცესი, რომელიც 4 დღის განმავლობაში გაგრძელდება, საინტერესო შედეგებს მოიტანს. პირველ რიგში ეს პროექტი არის ალბათ განსაკუთრებული შემთხვევა, იმიტომ რომ სტუდენტებს არ გვეძლევა ხოლმე ესეთი კარგი საშუალებები, არ გვაქვს ამდენი ფუფუნება ქვეყანაში ზოგადად, რომ წერლობის კუთხით მიეხმარონ ადამიანებს და მითუმეტეს სტუდენტებს და შეახვედრონ ამდენად, რაც მნიშვნელოვან ტუტორებს, რომლების თავიანთ გამოცდილებას და რჩევებს გაგვიზიარებენ. მართლა ძალიან საინტერესოა გულწრფელად.
ჩემ შემთხვევაში ახლა რაც მეორე დღეა, მაგრამ ყველა კვირდები ალბათ რასაც მაძლევს, ყველაზე მნიშვნელოვანს არის რომ უფრო მეტი თვითრეფლექსის პროცესი დამეწყო და მეტი დაკვირვების საშუალებას, თვით დაკვირვების პირველ რიგში და მე ზოგადად აღქმის მეტ არეალს მაძლევს. დღეს თელავის კულტურის ცენტრში მხატვარ ირა ხეცოიძის გამოფენა გაიმართა. პროექტი, რომელიც რეგიონში ხელოვანი ადამიანების პოპულარიზაციას ისახავს მიზნად, კულტურის სამინისტროსა და არასამთავრობო ორგანიზაცია თელავი ჩემი ქალაქიას თანამშრომლობით გრძელდება. გამოფენის ორგანიზატორების თქმით, მსგავსი სახის არაერთი ღონისძიების კვირეულია დაგეგმილი. ჩემი ნახატები ძირითადად არის უფრო ტრადიციული ქართული ფერებით და ეს ტრადიციები მინდა რომ გამოვაჩინო, გამოვავლინო და მთის და საქართველოს საერთოდ ეკლესია მონასტრები, რა ვიცი, ესეთ რაღაცები შევინარჩუნოთ და გაიცნოს, გაუფრთხილდეთ და გაიცნოს ყველა, ვინც ნახავს ეს ძირძველი მაგალითად იმერული ოდა, თუშური კოშკები და ესეთ რაღაცები. ეს არის ჩემი სათქმელი. დღეს არის თელაველი მხატვრის ირა ხეცოიძეს გამოფენა. გამოფენაზე წარმოდგენილი აქვს ფერწერული ნამუშევრები, როგორც ზეთით და აკრილით შესრულებული ტილოზე, ასევე თექის ნამუშევრები. მისი ნამუშევრები ატარებს ქართულ ხასიათს და არის სიურეალისტური. ნამუშევრები არის ძალიან საინტერესო. პროექტის მიზანი არის რეგიონში კულტურული ცხოვრების გამოცოცხლება და განვითარება. დღეს გვაქვს ქალბატონი ირა ხეცოიძის ნამუშევრების გამოფენა და თქვენ ხედავთ როგორ არის შესრულებული ეს ნამუშევრები, სადაც თითოეული ელემენტი არის საკმაოდ დახვეწილად გადმოცემული და იგრძნობა ძველი ქართული კულტურის ტრადიციის ელემენტები. და დღესდღეობით ვიტყოდი იმას, რომ არის უმნიშვნელოვანესი, აი ასეთი ადამიანების ხელშეწყობა, იმიტომ რომ ხედავთ თანდათან როგორი საფრთხის წინაშე დგას ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა და გლობალიზაციის პირობებში არის ისეთი ტრადიციები, რომლებიც თითქოს თანდათან მივიწყება, ასეცემა და იკარგება. კულტურული მემკვიდრეობა ზოგადად ყოველთვის ისახავს იმას, რომ გამოვავლინოთ ადამიანები, რომლებიც ჩუმად თავისთვის შრომობენ და ნაკლებად არიან ცნობილი საზოგადოებაში. ჩვენი ორგანიზაცია კულტურის სამინისტროსთან ერთად ანხორციელებს პროექტს, რომელსაც დღეს ჩვენ აი ამ კვირეულში დღეს განვახორციელებთ ირა ხეცოიძესთან ერთად. ახალი ამბების გამოშვება ამით დასრულდა. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.